დავუბრუნდეთ ისევ საქართველოს, ქართულმა მშვიდობის მყოფელებმა საქართველოდან ბავშვების წერილები მიიღეს ბაგრამის საავიაციო ბაზაზე. მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონის და ქაბულში მტკიცე მხარდაჭერის მისიის შტაბინაში დისლოცირებულმა სპეციალური ოპერაციების ძალების რეინჯერთა ბატალიონის გაძლიერებული ასეული სამხედრო მოსამსახურებმა პატარებს მადლობა გადაუხადეს და საპასუხო წერილებიც გაამზადეს. პროექტის წერილები ჯარისკაცებს ფარგლებში თბილისისა და საქართველოს თითქმის ყველა რეგიონის სკოლების მოსწავლეებმა ქართულ მშვიდობის მყოფელებს წარმატებები და საქართველოში მშვიდობით დაბრუნება უსურვეს. დღევანდელი დღე ქართველი ჯარისკაცებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამე თუ საქართველოდან ჩვენმა პატარა მეგობრებმა გამოგვიგზავნეს დიდი სიყვარულითა და სითბოთი სავსე წერილები, რაც განსაკუთრებულად მოქმედებს ქართველი ჯარისკაცებისთვის, რომლებიც უკვე საკმაოდ დიდი ხანია წამოსულები არიან თავიანთი ოჯახებიდან და ენატრება თავიანთი ოჯახები, თავიანთი შვილები.